ადგილზე სახეზე იყო 4 წლის განმავლობაში მოქმედებაში იყო მოყვანილი და მიიღებს ის შედეგები. შეიძლება იმ უწყებას, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობდით ამ შემთხვევაში, როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა საჭირო ცვლილებები ამ მიმართულებითაც? ცით რა არის ჩემი გადასახედიდან, მე შევაფასე თქვენთან ერთად ვიყავი სწორედ იმ საღამოს. შევაფასე ეს დანიშნა თავიდან, დანიშნა როგორ ძალიან დიდი საკადრო შეცდომა პრემიერის, ხა აღარ მოუყვები მიზეზებს, ამაზე ბევრი გვაქვს ნასაუბრალი, მაგრამ დღეს რა თქმა უნდა ეს იყო სწორი და ლოგიკური გაგრძელება იმ ისტორიის, რომელიც დაიწყო ბატონი იზორიას თავდაცვისმინისტრად დანიშნით. დღე მე საერთოდ არ მივესალმები, პრინციპში წინააღმდეგიც ვარ თავდაცვისმინისტრების ძალიან ხშირი ცვლილებების და ვინაიდან სულ რაღაც 4 თვის წინ გაკეთდა ეს არჩევანი, გაკეთდა. ჩემი აზრის კიდევ ერთხელ ამბობ, სრულიად არასწორი, არალოგიკური, არასისტემური, ანტისისტემური, უფრო მეცაც ვიტყოდი. არჩევანი, რა თქმა უნდა, დღეს ეს არჩევანი უნდა შეენარჩუნებინა, სხვანაირად უბრალოდ გაუგებარი იქნებოდა. ამიტომ ჩემი აზრით იმ ვითარებაში, იმ სისტემაში, რომელშიც მოქმედებს დღევანდელი ხელისუფლება, ის რა თქმა უნდა უნდა დარჩენილიყო, იმიტომ რომ როგორც ჩანს, სწორედ ის არის ქვეყნის უსაფრთხოების ხაზის მანიშნებელი, მატარებელი, მაჩვენებელი. თავდაცვის სამინისტრო საქართველოში არ არის ჯარის სამინისტრო. თავდაცვის სამინისტრო საქართველოში ზუსტად ისე, როგორც ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, არის თავდაცვის და უსაფრთხოების პოლიტიკის განსაზღვრელი უწყება და შესაბამისად სუსის მიერ განსაზღვრული თავდაცვის და უსაფრთხოების პოლიტიკა დაინახა 4 თვის წინ პრემიერმა და შეინარჩუნა ეს ხედვა. თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ რადგან საუბრობთ, რომ თავდაცვის სამინისტრო, როგორც თქვენ თქვით, არ არის ჯარის სამინისტრო, ჩვენ ნახეთ გუშინ უშიშროების საბჭოს ხდომა, სადაც ერთხმად გააუქმეს. არ არის ჯარის სამინისტრო, არ მთქოს, არ არის მხოლოდ ჯარის. მხოლოდ ჯარის სამინისტრო. უშიშროების საბჭოს ხდომა ნახეთ, სადაც ერთხმად გააუქმეს თქვენს მიერ გამოცემული ბრძანება წვეამდელების გაწევის შეჩერების შესახებ. ლევან იზორიამ თქვა, რომ თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი იყო ნაჩქარევი და პოპულისტური და რაც გასაკვირი იყო ბევრისთვის, მას მხარი დაუჭირა ასევე გიორგი მარგველაშვილმა. თქვენ ალბათ იზორიასგან არ გაგიკვირდებოდათ მსგავსი შეფასება, მაგრამ რამდენად მოსალოდნელი იყო თქვენთვის გიორგი მარგველაშვილის მსგავსი კომენტარი? მე არ მინახავს პრეზიდენტის კომენტარი, არ ვიცი მან რა თქვა, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ამ გადაწყვეტილებას ხარს უჭერ, შესაბამისად მე რაღაც უნდა თქვარით, ის გაამართლებ ხარდაჭერას ამ გადაწყვეტილებას. ამიტომ კომენტარები და შეფასებები არ არის საინტერესო, მნიშვნელოვანია ფაქტი, რომელიც ჩემი აზრით ტრაგიკულია. 2016 წლის საქართველოში ხელისუფლება ჯონ კოს გუშინაგერ, პირდაპირ მნიშვნელობის პრაქტიკულად გუშინ არჩეული ხელისუფლება, რომელსაც ძალიან უჭირს არეთმობა, ვერ ახერხებს უარი თქვა სიძულებით შრომაზე, ახალგაზრდების სიძულებით შრომაზე. მე შემიძლია თქვენ გაგაცნოთ გიორგი მარგველაშვილის კომენტარი. მისი განცხადებით შემოდგომის გაწევა რომ არ აღგვედგინა, ჩვენ გვექნებოდა პირადი შემადგენლობის ნაკლებობა გაზაფხულზე და ამას ბუნებრივია ვერ დაუშვებდით, რადგან ქართული არმია უნდა იყოს მუდმივად მწყობში. ხო, ეს არის მთავარი შეცდომა, როგორც ჩანს პრეზიდენტის სამხედრო მრჩეველი ბოლომდე მას სწორად ვერ აწვის ინფორმაციას, პრეზიდენტს არანაირი ვალდებულება არ აქვს ესე დეტალებში იცოდეს. პირადი შემადგენლობის შევსება არ ხდება წვეამდელებით. ეს არის ტყუილი, აბსოლუტური ტყუილი, ეს არის ილუზია და ეს არის მითოლოგია, რომელიც შექმნა ლევან იზორიამ. საქართველოში არის პროფესიული არმია და იქ პირადი შემადგენლობის შევსება იმ ნაკლულ თანამდებობებზე, რომელიც დღეს ჯარშია და 100 დაახლოებით 4500-ამდეა, ხდება პროფესიული საკონტრაქტო სამსახურში ადამიანების მიღებით და არა წვეამდელებით. თუ ვინმეს დღეს საქართველოში წარმოუდგენია და თუ მათ ამ 4 თვეში შეცვალეს ეს სისტემა და გადაწყვიტეს, რომ პირადი შემადგენლობა უნდა შეავსონ წვეამდელებით, ანუ 9 თვეში ერთხელ რომ იცვლება იმ ადამიანებით, ნუ მაშინ საბჭოთა კავშირში დაუბრუნებულ ვართ და ვერ გაგვიგია. თუმცა მე მაინც მგონია, რომ აქ უფრო მეტად სხვა რამესთან გვაქვს საქმე, რომ მათ არიციან, რაზე საუბრობენ. ანუ უშიშროების საბჭოზე იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. რამდენიმე ადამიანი ძალიან სკრუპულოზურად განიხილავდა ამ თემას. ანუ მაშინ უნდა ვთქვათ, რომ მათ ვერ გაითვალისწინეს ის რისკები, თუ პიროვნული
Arts Ertel, Arts Ertel, Cartulio Snobis Helisuplebas, Oriatus Tormets, Spirulio, Tombris Shemtek, Arts Ertel, Arts Ertel, Cartulio Snobis Helisupleba, Amsak Sarshu Zuhebi, Arts Ertel Missi Premieri, Arts Ertel Missim Tauroba, Arshu Zuhebi, Masrom Diak Jarship, Iradishamat Genobis, Salian Seriozuli, Naklebo, Iko, the Kachinda, Mudmiwat, that's Rabisgan Malubashi, Smatulobda, Imitom, Mupasuhism Geblos, Axelis Gamor, Mosas Cartulio Snobis Helisupleba, Imitrom, Arts Ertis, Samitlis Gan Malubashi, Cartulio Snobis Helisupleba, Isemokmedebda, Arts Ertel, Samitlis Gan Malubashi, Cartulio Snobis Helisuplebas, Isemokmedebda, Imitom, Mupasuhism Geblos, Axelis Gamor, Mosas Cartulio Snobis Helisuplebas, Oda, Imitrom, Arts Ertis, Akontrakto, Samsahurshi, Mireba, Arts Ertel, Samitlis Gan Malubashi, Cartulio Snobis Helisuplebas, Konda Politika, Jarshi, Chumi, Shem, Cirebebis, Amitom, Sakontrakto, Samsahurshi, Mireba, Arteboda, Kadine, Bartheboda, Bunebrivat, Rogor Sarto, Teba, Vigatsa, Shuashito, Vigatsa, Contractium, Tarteboda, Tahloebit, Atas Hutasamde, Sam Hodromo, Samsahore, Tobes, Ovals, Lura, Chera, Bulzalebs, Rosa, Samitlis Gan Malubashi, Shevsebagas,
ეს იყო ჩუმი შემცირება ჯარის. ამით იზოგებოდა ფული. თავდაცვის ბიუჯეტიდან ამით იზოგებოდა ფული. Რომ არ ხდებოდა სამხედროების გაწოდება. ეს იცით რას ნიშნავს? ეს ძალიან ძიმე თემებია. არ მინდა მე ხამ თემებზე დეტალურად საუბარი, იმიტომ რომ არასწორი იქნება ჩემი ხედვა, მაგრამ ეს არის ძალიან ძიმე საკითხი. დიახ, ქართულ ჯარს აქვს ძალიან დიდი პრობლემა. რატომ იქნება არასწორი ახლა თქვენი მხრიდან ამ თემაზე საუბარი? იმიტომ რომ ეს სახელმწიფო საიდუმლოება აღარ არის, სამხრივ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მე წარსულზე ვსაუბრობ და არა იმაზე, რაც ვთქვათ ამ წუთის მდგომარეობით არის ვითარება, რომელიც რადიკალურად შეიცვალა, იმიტომ რომ მე დაახლოებით 1000-მდე ადამიანი აი მე ერთი წლის განმავლობაში ავიყვანეთ ჩვენ და ჩვენ დავტოვეთ გეგმა რა სისტემით, რა სისტრაფით უნდა მომხდარიყო. საკონტრაქტო სამსახურში აყვანა იმისაც, რომ ეს პრობლემა მოგვარებულიყო, მაგრამ როდესაც ასეთი ტიპის სენსიტიურ თემებს და საკითხებს ვეხებით, პრინციპში არ არის სასურველი და მაინც და მაინც ასარგებლო სატელევიზიო ეთერიდან საუბარი, მაგრამ უკვე აი ამ რაღაცა აბსურდულმა ბრალდებებმა ისეთი ფორმა მიიღო, რომ მე ვფიქრობ, რომ შორს არ არის იზრო, როდესაც მე მომიწევს რიცხვებით და მათემატიკით საუბარი ამ ადამიანებთან. კიდევ ერთხელ ხაზგასმით უბრალოდ რომ დავასრულო ეს საკითხი, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ჯარი არ ივსება, ქართული ჯარი არ ივსება წოვამდელებით. ეს არის ტყუილი. მეორე, ქართულ ჯარს დიახ აქვს დაკომპლექტების პრობლემა და ეს არაკომპლექტი გვაქვს იმიტომ, რომ სამი წლის განმავლობაში ჩემს მინისტრად დანიშნვამდე არ ხდებოდა საკონტრაქტო სამსახურში სამხედროების აყვანა. ამ პრობლემის მოგვარება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ რეკრუტების პროგრამის გააქტიურებით, უფრო მეტი ადამიანის მიყვანით ჯარში საკონტრაქტო სამსახურში. და მესამე, ეს არის ტყუილი, რომ გაწევა არის იაფი. გაწევის დროს ჩვენ ვიყენებთ შრომას, იძულებით შრომას ანაზღაურების გარეშე, აი ეს არის იაფი. სინამდვილეში თუ ჩვენ ავიღებთ 4-წლიან ციკლს, ანუ კონტრაქტი რავადითაც იდება სამხედრო მოსამსახურესთან, გაცილებით უფრო ძვირი უჯდება სახელმწიფოს საკონტრაქტო უკაცრავად წოვამდელების ყოფნა ჯარში, ვიდრე საკონტრაქტო სამსახური. ესე ძალიან ბევრჯერ ვთქვით, იმიტომ რომ ის, რაც საკონტრაქტო თაყვანილ მოსამსახურეს ჭირდება ერთხელ, წოვამდელის შემთხვევაში ყოველ 9 თვეში ერთხელ, 4 წლის განმავლობაში 5ჯერ უნდა გავიმეოროთ. ელემენტარული ამბებია და ამას ვერ აბალანსებს ხელფასი.
ხელფასის არ ქონა. Და დღეს უფრო სწორედ გუშინ ლევან იზორიამ ასევე შეგახსენეთ 2015 წლის ივლისში, როცა პარლამენტში კომიტეტის ხომაზე თქვენ მიერ გაკეთებული განცხადება, სადაც თქვენ თქვით, რომ ამ სისტემის გაუქმება 2016 წელს არარეალური იყო. Და რა შემახსენა ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ჯერ სიმ თქვა რომ ნაჩქარები იყო, თუმცა იქვე თქვა რომ 2015-ში დაიწყეთ ჩვენ მუშაობა ამაზე, იმიტომ რომ საკომიტეტო მოსმენაზე სწორედ ამაზე ვისაუბრეთ და შემდეგ უკვე სხვა საკომიტეტო მოსმენაზე წარუადგინეთ კონცეფცია გაუქმების შესახებ. დიახ, 2016-ში ვერ გავაუქმებდით ჩვენ და 2016-ში შესაბამისად დარჩა გაწევა, იმიტომ რომ არაფერი წინასწარი სამუშაოები ამისთვის არ იყო ჩატარებული. ზუსტად ამიტომ 2017-ში რომ უნდა მიგვეღო ჩვენ წევამდელები, იმაზე ვთქვით უარი. თორე 2016 წევამდელები გაწეულები იყვნენ უკვე. მანამ სანამ მიაქვს გამოცემთ და რა ნაწილში არ მინდა მასზე საუბარი, იმიტომ რომ ისეთ აბსურდს ლაპარაკობს, რომ უკვე ძალიან სასაცილოა და ჩემი ქვეყნის თავდაცვის მინისტრი. ანუ მისი მიზანი, მისი ამ განცხადებების მიზანი რა არის? თქვენ წინააღმდე გაკეთებს ამ განცხადებას თავდაცვის? მე უფრო ამას ვიტყოდი, მაგრამ ნუ არ არის ჩემთვის ის საინტერესო. მე და ლევან იზორია, მე იზორიას კომენტარები, შეფასებები არ მაინტერესებს, ამას ვამბობ, სრული პასუხისგებლობით და გადაიმტო არ მაინტერესებს, რომ მე მასზე მას რაღაც ჩემი დონისათ არ ვცვლიან, მასზე მეტი ვარ, ჩემი ასე ნაკლები. არა. არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანის და ჩემი ღირებულებითი სისტემა, პრინციპები, დამოკიდებულებები ქვეყნის წინაშე, ერთგულების მიმართ ქვეყნის წინაშე აბსოლუტურად აცდენილია ერთმანეთს. ამიტომ რა თქმა უნდა, მე და მას ერთმანეთს არ გვესმის. შესაბამისად, მისი ნებისმიერი შეფასება, რომელიც აი ესეთი იქნება, გუშინ რაც ილაპარაკა, რომ პოპულისტური ნაჩქარები, მე მას ესე არ ვლაპარაკობ იმის მიუხედავად, რასაც არ უნდა ვფიქრობ და მასე. მე მაქვს ფაქტები, რომელთაც მას ვლაპარაკებ. ის იძახის, რომ მე პოპულისტური გადაწყვეტილება მივიღე. 2012 წელს ავიღეთ ჩვენ ვალდებულება, რომ 2017 წლიდან საქართველოში აღარ იქნებოდა გაწევა. ვალდებულება ავიღეთ ნატოს წინაშე, ყველა ჩვენი პარტნიორის წინაშე დავწერეთ დოკუმენტი, რომელსაც ვიძინა ივანიშვილი აწერს ხელს. რა ვიცი, ხო, კიდე თუმცა კალოტენტია, ფაქტი ერთია, რომ ეს ადამიანი დღეს არის თავდაცვის მინისტრი. ამიტომ ვამბობ, რომ არ მინდა მასზე ლაპარაკი, ჩემი ქვეყნის თავდაცვის მინისტრი. და გახსოვს ისიც, რომ თქვენ ძალიან იმედიანად იყავით განწყობილი გიორგი კვირიკაშვილის როგორც პრემიერ-მინისტრის მიმართ. მე დღესაც ძალიან იმედიანად ვარ გიორგი კვირიკაშვილის მიმართ განწყობილი, მე დღეს კომენტარიც გავაკეთე სამწუხაროდ, ის ერთადერთი არის ისევ ერთადერთია, რომლის იმედით შეიძლება გქონდეს ამ ხელისუფლებაში. თავრობა ვნახეთ ჩვენ დღეს, ვერაფერი სიახლე მან ვერ შემოგთავაზა. იმ ტიპის სიახლე, რომელიც გააჩნდა მეორე, მესამე, მეოთხე ნიშნულს ამ ქვეყანაში და იტყოდი, რომ აი ეს ადამიანები, ეს გუნდი, აი ამ შემადგენლობით, ამ პოლიტიკური შემადგენლით არიან ქვეყნის იმედი. ის დღეს ისევ ერთადერთია, ვისი იმედიც მე პირადად, როგორც ერთ მოქალაქეს ამ ქვეყნის, რომელიც ამ ქვეყანაში ცხოვრობ, არსად წასვლას არ ვგეგმავ, არსად არ გავრბივარ, არ ვიმალები, არც სახში რაღაც ტრაგიზმში ჩავარდნილი არავარ, ძალიან აქტიური ადამიანი ვიაპირებ, რომ ვიყო ზუსტად ისე, როგორც 24 წლის განმავლობაში ვიყავი, ის არის ერთადერთი, რომელიც მე დღეს ისევ მეიმედება. ამას მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ მან ისევ ტექნოკრატიული მთავრობა შემოგთავაზა. არ იმართება იქ, სადაც თითქოს მივდივართ ევროპაში. ქვეყნები ტექნოკრატიული მთავრობებით. ევროპას პოლიტიკური მთავრობები ყავს და მე მგონი ამას რაღაც მიზეზი აქვს და იციან რატო აკეთებენ ამას, ხო? და ევროპაზე რადგან საუბრობთ, ერთ-ერთი ახალი სახე მინისტრთა კაბინეტ